ჩემი გადაცემი სტუმრები არიან თანამედროვე ქართული კინოსა და თეატრის საუკეთესო წარმომადგენლები, ტრადიციების ღირსეული გამგზელებლები, რუსთაველის თეატრის მსახიობები დათო დარჩია და თემიკო ჭიჭინაძე. მეგობრებო, აპლოდისმენტები. დაბრძანდით, შეგიძლიათ მიირთვათ არაჩვეულებრივი ბრავოს წვენები. მადლობა სტუმრობისთვის, გამიხარდა ძალიან თქვენი სტუმრობა, გაცნობა ესე ახლოდან და ჩემს მაყურებელსაც დარწმუნებული ვარ გაეხარდება თქვენი ნახვა. აბა როგორ გიკითხოთ, როგორ ახართ? Ну, вцнилот რო კარგად ვიყოთ. კარგად, კარგად. კარგად. პანდემიის პირობებში კარგად. მაინც კარგად. მაინც კარგად. გილოცავთ თეატრის გახსნას, რომ დაიწყო მუშაობა, ეს აუცილებელი იყო არა მარტო თქვენთვის, არამედ მაყურებლისთვისაც და ზოგადად ყველასთვის. თემიკო, დავიწყოთ შენით. რუსულ სერიალში თამაშობდი, ერთ-ერთ რუსულ სერიალში და ძალიან მაინც ეს რუსულ სერიალში და ამეთანი რუსზე გავაკეთე აქცენტი, ხო? უკრაინულ სერიალებში თამაშობ, ასე რომ. კაი, ნახე ხა თავიდან. თემიკო, რუსულ სერიალში გაქვს ნათამაშები? თამაშობდი და შენი პერსონაჟი მეგობრობდა სომეხთან. ხო, ესე იყო. ანუ ეგ ესე იგი თაობებით მოდის, ხო? მიმინოდან მოყოლებული. ართველი მეგობრობს სომეხთან. ხო, ესე ეგრე ვერ შევედრებით ახლა ჩვენ იმ კლასიკურ ნაწარმოებს მიმინოს სხვა ის ქონდა. დატვირთვა და სხვა მასშტაბის ის იყო, მაგრამ შემქმნელები ვარაუდობდნენ, რომ რაღაცა ის ყოფილიყო რა. ის მარცვალი ხო? ხო, ნუ აი ეს თვითონ ასოციაციას ყველაში ეგეც იწევდა, რომ აი თქვენო გააცოცხლეთო ის აი ძველი ამბავი. ძველი ამბავი და რაზე იყო ეს სერიალი? სერიალი იყო ჟიზნინი. ყველაზე მარტივი პასუხია და აი ხო ვეღარ ჩაეძიები რა, ჟიზნინი, ცხოვრებისეული. კი ბატონო. კაი, გადავიდეთ შემდეგ შეკითხვაზე. დათო, თეატრში უფრო მე დროს ვატარებ ვიდრე ოჯახში, ესეთი რაღაც გაქვს ნათქვამი? ხო, და ოჯახში არ ეჭვიანობენ? იყო ეს დრო პანდემიამდე, მართლა ესე გვიწევდა, არა მარტო მე, ყველას მართლა, იმიტომ რომ დილიდან რეპეტიციები, მე თუ სპექტაკლი იყო სპექტაკლები და ასე შემდეგ, მე მესამე სპექტაკლი, ანუ სევესტორნის გული იყო სპექტაკლს ხდება მე. ხო, და სახლში გვიწევდა სულ რაღაცა დასაძინებლად მივდიოდი და დილით ისე მოვდიოდი თეატრში. ნუ ხან პანდემიამ ცოტა შეცვალა ეს ყველაფერი და ეხა რა თქმა უნდა სახლში უფრო მე დროს უთმობ, მაგრამ ნუ ეხა ჩემთვის პირადად ეხა სრული თავისუფლება მაქვს ეს ბოლო პერიოდი, რამე თუ სამწუხაროდ ოჯახი, ასე ვთქვათ, მესმის გასაგებია. ხო, ის ამბები მოხდა და მეტი დრო. მეტი დრო გაქვს. ანუ შეიძლება ერთ დღეს თამამად ესე მიხვიდე თეატრში და მეფელირი ჩუსტებში ითამაშო, ხო? ადგან ეხა საკუთარ სახლში ჩუსტებით ესე რაღაცა. ფაჩებიანი ჩუსტები მოგყავს. ეს ანუ ცნაური მეფელირი იქნება. კარგი იქნება. ვიზაბე შეხვიდე პირდაპირ საგრძნობი ჩაი. დავით. გურული ხარ, დავით? უჰ. ანუ ორივე დედით და მამით. აა, ორივე მხრიდან ესე. ხო, ეს ძალიან რთული სიტუაციაა. ეს ნატურალური. ხო და სხვათა შორის, მაგიტომ არ მოგიწვიე მარტო გადაცემაში. ხო. ორნი მაგიტომ ეს დავალაგე, იმიტომ რომ ახლა გურული როკავს გადაცემაში, სამწუთში დაამთავრებს ეგრევე ყველაფერს და სამწუთში მიარ მაწევს. ხო და შესაბამისად დააბალანსებს რა. გურული ესეთი ის არის, რა ქვია, ვეჭედი რომ აზრი არ აქვს, აზრი არ აქვს. იმიტომ რომ მეც ნახევრად გურული ვარ, დედა გურული. აჰა, დედის კი, ბატონო. და ნუ ეს კიდე სხვა თემა არის, ხო? დილით რა როა? გემიღვიძე. ეს ახალი ხარია, ხო? აგებინე ყველას. ერთ სტატიას, ხო, ხა თემოს მინდა ვკითხო, ერთ-ერთ სტატიას წავაწყდით, ესეთი სათაური: თემიკო ჭიჭინაძეს ციგნის მაღაზიაში სიარულის აზარტი აქვს. ესეთ სტატია იყო, ხო და რა მინდა იცი რო გკითხო, რამდენი ციგნი გაქვს წაგებული? რომ მიხრა. აა, ციგნის მაღაზი ეს არც მახსოვს. ხო, რაღაცა გიქრა. სპეციალის ერთი რჩევა მინდა ესე თუ მიიღებ, რა თქმა უნდა, რომ მოგცე რომ არი კითხო ხშირად, მაგან ჩათრევა ის. ჩემი მეგობარია, დღემდე ვერ გამოყავთ ბიბლიოთეკიდან, წააგო სახლები ყველაფერი, რას ლაპარაკობ.
უიმე და ზოგი ჯადრევა იცი. ხო, არასაშინელება. დავით 1995 წელს საუკეთესო მსახიობის პრიზი გაქვს აღებული. კი ბატონო. ხო, ესეა. ხანოხ ლევინის თემიკოს თამაშობდა, ერთობ თამაშობდით პირდაღებულში. დათო საყვარელიძემ დადგა, ძალიან კარგი სპექტაკლი იყო. ხო, დათოს პირველი სპექტაკლი იყო. დათოს პირველი, ჩემი პირველი სპექტაკლი იყო დიდ სცენაზე. აჰა. და ეგრევე. ხო, და მომცეს ესეთი მამაკაცის საუკეთესო რო ავიღე, ბატონმა გიგალურ თქვენზე გადმოცა. აჰა. და სხვათა შორის ჯილდო რამდენი? 50 ლარი. ვა, მართლა? იმ 50 ლარი. ხო, რაკენი, რასაც რაში დახარჯე. მე მაშინდელი, ნუ, ჩემი მეუღლე ყოფილი და რეჟისორი ერთად ვიყავით ამ პრიზზე, ცხედაში ჩატარდა ეს და რომ გადმოგცეს, კაკრას შევიარეთ სალობიეში. და სხვათა შორის მეყო თემიკო, ის 50 ლარი სამკაც, ნუ ხა, არ დაგვილევედა რაღაც, მაგრამ აი ესე საჭმელად და ასე თქვათ, ის მსუბუქად მეყო. ახლა 50 ლარი ახლა გინდა რომ იმ სალობიემდე მიხვიდე. ხო და ნუ მე ახლა უკვე ვეღარ გებო. თემიკო, ასევე აზარტული ციგნების მიმართ გარდა ის რომ აზარტული ხარ ციგნების მიმართ, ლექსები გიყვარს როგორც ვიცი ძალიან. კი, ლექსები მიყვარს, დათოსაც უყვარს. დათოსაც უყვარს, მაგრამ მე უფრო რადგან შენზე წერია, ასე იგი შენ მე უფრო პროზა უყვარს. ხო, და თემიკო იქით უფრო ლექსები. პროზა. ის ტიპი. ფანტაზიური ზღა სტუმრების უმრავლესობას ვეუბნები ხოლმე, რომ აი რაიმე საინტერესო და მხიარულ ისტორიას ხომ არ მომიყვებოდით და თემიკო შენ შემთხვევაში რაიმე საინტერესო ლექს ხომ ვერ გაიხსენები? ну я вот ехал нахер сайда садамде მივიყვანე რაღაცა ისეთი აი თუნდაც აი 13 წლის ხარ და შენი ტყვეა ჭაგარაგული ზმანება ავი ოჰოჰო ჩააწყვეთ რიგში 13 წლია კი ბატონო ჯერ უნდა მოვიკლა აჰა ნახე როგორი იყო დათო რავი ნიკოს ლექსი თუ რა თქმა უნდა აღარ იქნება ირგვლივ რომ ვიყურები მაოცებს ეს ნაცია ჩემი ჩათვლით უკლებლივ სუ ყველა ზარმაცია. მოზარდსაც და მოხუცსაც ქალია თუ კაცია, დაუკარგავს ნამუსი მასთან ერთად გრაცია. მოდი იმ წრეს გავეცნოთ, რომ ვეძახით ბოჰემას. მე პირადად იქიდან ცდილობ დროზე მოხევას. ანიმ ხატვარს შეხედეთ, ანიმ ტუტუც მომღერალს. ნეტავ რასი კლაკნება რისთვისა რომ ღელავს რაც ეკვებს იმ გოგოს რა გავაქვს მოქთელავს მე პირადად ურჩევდი ხონში ძროხის მოწყობას თუმცა სულ არ მადარდებს მსგავსი მდგომარეობა იყოს ირგლივ შიმშილი გინდა იყოს ღრეობა ისევ ქალი გამიჩდეს ნუ იქნება ძეობა ავიკელი სიმღერით თა ბარი და ხეობა მე ცით რა מחარებს რამ შემმატა მხნეობა გეოპოლიტიკური ჩვენი მდგომარეობა. ბრავო, ბრავო. ერთთან ზადაგზა ვიხსენებს და სადა ბრავო, ძალიან კარგი, ძალიან კარგი ქართველის, ნიჭიერი ქართველის ლექსი. ნიკოს მადლობა. ასევე არაჩეულებმა ქართველმა და ნიჭიერმა ადამიანმა წაიკითხა. ერთი კაცია მოსული. იძახის რომ მე არ დამიჯერესო. ჩემთვის რომ დაეჯერებინა დღეს ჰოლივუდში იქნებოდნენ და იქ ოსკარებს აიღებდნენ და მოკლედ ესეთი ამბებიო რა და შემომიშვიო თუ არ თუ შეიძლება და შემოვა თუ არ იქნება წინააღმდეგ ჩვენ ვარიტეს ჩვენ ვარიტეს Hello my friend Hello არვი როგორ ახარ ბიჭებო სპათაშორის 95 წელს დათომ რო აიღო საუკეთესო მამაკაცის წოდება, გავნაწყედი და წავედი ამერიკაში. ძალიან კარგადაც მოვიქეცი როგორ ახარ ბიჭებო მე ვარ მადლობთ შე როგორ ახარ მე ვარ ბაღდათელი product manager placement-იო თუ რაცა production-ის უფროსი ჯიმი ჯაბასი აბესაძე. გიორგი მომისმინე ხეს ბიჭები ეს წარმატებული ბიჭები არ ვიცი ხა არ ვადევნებ საქართველოს რაღაცა კინემატოგრაფია ძალიან დაბალ დონეზეა. ხეს და ეს ბიჭები მე მცნობენ ხა მე მგონი? არ მგონია. ხო, ალბათ თუ არ ცნობე მაშინ საქმიანი წინადადებებიც ვარ მოსულ. დავიწყოთ. ვიტყარი აბა რა საქმიანობ, აბა. რა საქმიანობ გიორგი შენგენაცვალოს ჩემი თავი და თუ ეცნობი პრესას გაიგებდი ვინ ჩამოიყვანა საქართველოსი ტანია მარია, ვინ ჩამოიყვანა საქართველოსი ელტონ ჯონი, ვინ ჩამოიყვანა საქართველოსი რობი უილიამსი. შენ ჩამოიყვანე? მე არ ჩამომიყვანია და ვინ ჩამეიყვანა მაგას უზა. ვინ ჩამეიყვანა, ვინ გაჭრა კანალი, ვინ გაჭრა 30 წელი ამსაკვებს, ვებსახურები, რაღაცა გელა ჩამოიყვანე კახეთიდან. მედი, ვერაფერი
ეს კარგადა. აი, მომისმინე ერთი წუთი ხა, ჩემს სტუმრებს რას თავაზობ დღეს? ჩვენ აბა მე რატო ვარ ამერიკიდან ჩამოსული? რას თავაზობ და მე მინდა ეს ორი უნიჭერის სახეობის შემიძლია შევთავაზო და წავიყვანო ამერიკაში პირდაპირ ჰოლივუდში. ჰოლივუდი თქვენ ტელევიზორში გავთ, ანაკი და მე დევი ბატონა გემიზარდე. ხოლო ოღო ხა ჩემიკო, დევი ბატონა გემიმა გუნდა შეძლოთ 8 საათი სუნთქვის შეკავება და პარამეტრები მითხრათ რომ ჩემოდნები გავამზადო. ისე არა, ისე ვერ გადახსნილი, ჰა? ისე ვერ გადახავს. ისე ვერ გადახავს გიო ვიციკო, ისე ფიზიკურად ვერ გადახავ. სხვათაშორის ერთი კაცი დამიკავში და ბრიტანელია. მე რა ვიცი, იმერული კილო აქვს და ბრიტანელი ვარ, ვიცი. ბრიტანელი ასე მითხრა, ჯაბოვიჩო მილიონს ვაშოვნინე ბიჭებს, ოღონდ როგორ ყოფილა ხა რაღაცა ახალი სქემა მან. ესე იგი ორ მსახიობს რომ მივიყვან მე, ამათმა კიდე ორი მსახიობი მივიყვანოარი. იმათმა კიდე ორი მსახიობი და რაღაცა, რა ვიცი, აი. არ ვიცი რა ქვია ეგვიპტისკენ არის პირამიდა მე მგონი პირამიდა აბა აბა ჯაბოვიჩი აბა ჯაბოვიჩი აკა რა ვიცი მე ქართულად ბოლორს გაუმართლე ბოლორს უმართლე წვეტა როგ მოხდეს წვეტა ეხა არ უნდა მოხდეს მაგი არ უნდა მოხდეს არა ბიჭო იქაც ეხა დიტემიკო დათო მომის იქაც ეხა ჰოლივუდში აი ეს პანდემიამ შეცვალა მსოფლიო სამყარო შეცვალა კაც აი რა სტალონე მირეკავს საღამო სახში ვარ წამოწელ და სილვესტერ სტალონე ხო რემბო რემბო მირეკავს და ჯაბოვიჩი და რა ვიცი მე ვთქვა სტალონე შერაშვები ახლა და ისო აქეთო არ არის ჰოლივუდში აღარ იშოვება აღარო და დანშიო რამე ტოჩკა ხوار და საშაურმის გასწავლი და სტალონე კაცო სტალო ახლა გიორგი შე რო გიყვარს გემრიელ ლუკმას მივაგებ მივაგებ ბაბუა ჩემი აცხონოს ღმერთმა ვისისული ჭიკუ აბესაძე ვისთან უდიდესი კაცი ბატონო ვისაც კინოსთან შეხება გაქვს ყველას გეწოირებოდა ჭიკუ აბესაძე ეგეც უბრალოდ ამ პროფესიით იყო დაგებული სახეობები გაყავდა პრომოუტერი იყო ხო და იყო პრომოუტერი არა არა мамლუკი იყო არისო პრომოუტერი არისო პრომოუტერი ჩემ პრომოუტერს დაახოლი. რამის გადაღებას ხომ არ აპირებს სამომავლოდ? არო, არ ვისვენე იმერელი კაცი, რატო ვარ? მე ჩასული ამერიკაში, ვერ ვისვენე ფიზიკურად, კიდე რო გიდოდეს მოსვენება, ვერ ვისვენებ ჯაბოვიჩს უდუჟენიაშია, სტუდიები მოდი. ეხლა 2020 წელს ერთი წელი დამჭირდა ჰოლივუდთან ვაწარმოებდი მოლაპარაკებას, მაგრამ კრახით დამთავრდა ყველაფერი. რატო? იმიტომ რომ მარტო მე ვლაპარაკობდა იგენი გაჩერებული. ახლა, აბა, საქართველოსაც უნდა მიაქციო, მე რატომ მივიღე იქ განათლება, რატომ ვიძახე hello my friend, my darling. ეს განათლება ჩემ ქვეყანას უნდა მოვახმარო და ჩამოვედი ახლა მეთქი საქართველოსში ფილმს გადავიღებ ხო და ფილმი როა მიმინო მოგეხსენებათ, მაგის გადაღება მინდოდა და ვიღაც მოვიდა და მაგი ჯაბოვიჩი გადაიღეს უკვეო. მე მეთქი არ დაიდარდოს გადაიღებ ხო და მაგი ჯაბოვიჩო ვიღაც მოვიდა გადაიღეს უკვეო და ახლა მინდა გლადიატორის გადაღება. დედი მისი შვილია ვინმე მევიდეს და რამები. რაღაცა, რაღაცა არის ძვრები. რაღაცა ის ახლა არა ხოგა ეს ბოუშები არის რეგე დამწე რა თქვენ ახლა ტიტანიკზე ნატირები გეკრევა კემერონი მევიდა კემერონი ჩა და მე უთხარი ბიჭო მომისმინე ახლა ჩქარი კაცი ახლა მაგ მე უთხარი კემერონ მომისმინე არ გინდა მაგ ტიტანიკი გადავიღო ტყვირილაში შეიძლება სპეცეფექტები არ იყოს მაგრამ ი ხალხი ხო გადარჩებოდა სულალე ყვირილაში დაუჭირდა ხომალა ჯიუტი კაცი რო იქნება ან ზოგადად როცა იღებ ფილმს და სული და გული თუ დგები აი აო გიორგი ა ჩემი სუსტი წერტილი ეგ არის და ბევრჯერაც ყოფილვარ ხოლმე კრიტიკის ქარცეს ხდო ჯაბოუჩი ძალიან მომთხოვნიაო მომთხოვნი ვარ მე საერთოდ როდესაც ფილმზე მუშაობ სულს და გულს დებ შიგნი ვიდრე რომ ფინანსებს არევინდებ ჩემი და ამ სული და გული იქნება გევიდე ბოლომდე ახლა ხაბარა უყვა მომისმინე ხა რო აი მაგალითად მე რომ მოხდე შენ ფილმში დიახ აი რა არის ამისთვის საჭირო ამისთვის გიორგი საჭიროა უნდა კონდეს ცუდი მეტყველება და სასცენო სტატობა არ უნდა გივარგოდეს რატო იმიტომ რომ ჯაბოვის არაცხობს სახიობი რომ რეჟისორზე ჯიჯიერია ფათაშორი ძალიან დიდი დილემის წინაშე ვიდექი ახლა ერთი 4 დღის უკან კასტინგი მაქვს აი აქეთ მაგ ბრიტანეთისკენ თუ აქეთ გერმანიაში და შემევიდა მელ გიბსონი ასე მელ გიბსონი შემევიდა აქეთ შემევიდა ერთი აბაშელი კაცი ალალო კეკელია უსაყვარლესი რომ რაკნა შაბო უჩვენე ემირჩი ალალო კეკელი რა დიდი მე შენ ალალო კეკელია რატო აი რატო ერთი ალალო კეკელია და მელ გიბსონმა იცის მარტო ფრიდომ დოუღია პირი და ალალო კეკელია ფრიდომ ციცის სანტექნიკა იცის მალი არ გაიცის და ყველაფერი იცის აბა ვერ ვერის დაფასება არ გინდათ მიზია რიჯობია მელ გიბსონ სხვათა შორის აგერვარ ფიჭებო ხა აგერვარ მე გარეთ მანქანა აგერვით გასა 5000 დოლარი მომეცით და ხვალვე წავიდეთ ამერიკაში განახეთ ბრუკლინს განახეთ მანჰეტენს და განახეთ აგერ ვარძიას ვარძია რა შუაშია ვარძია და არ გაცილები ხარ მიდია შენ თბილისს და ქუთაის აქედან მიმყავს ახალციხე მეგერ აბა აქედან გადადის და თემიკო აქედანაც მიდღეს ზესტაპოით მომარა ცუდი გზა ყოფილა და აქედან წავალ ახალციხე
სვათაშორის გასაქცევი ვარ გაბუბიძი გვახა უნდა გავიქცე მე ეს პრომოუშენები ვინც ვართ ეს სოფლიო მასშტაბის აგერ ვართ ერთ-ერთ რესტორანში შეკრებილები და ცოტა ფეხს მე ვიკოჭლე ფრო ერთ საათი გვიან მინდა რომ მივიდე იმიტომ რომ იმ სიტყვის თქვა მინდა აი ბიჭო ფულის გადახდაზე რომ მევიდათ რომ რატო არ დამიცანეთ შეგაიგაცო თქვა აბა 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 არგა თემიკო არგა დათო არგა გენასო გამილი ხოდა პლეისმენტმა წვენი დალია და კასტინგ მენეჯერ შეხედაო ამის გაყოლას მე მგონი აქ დარჩენა ჯოგი ყველა ვარიანტი რო ვარძიას ვარძი მაგის გაყოლას რიონს გაყევი ჯოგი ბატონო ნამდვილად მეგობრებო მოკლედ დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მომზანებისთვის ძალიან გამიხარდა კიდევ ერთხელ ვიმეორებ უბრალოდ ბოლოს მექნება ერთი თხოვნა აი როგორ სახიობებს მინდა გთხოვოთ რომ აი ჩემი გადაცემის სტუმრების როლები რომ მოირგოთ რა რო ითამაშოთ ეგ აი მაგალითად მე ვითამაშებ წამყვანს რაღაცა ხდები და გამოვაცხადებ ისე ხო დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები იყვნენ დავით დარჩია და თემიკო ჭიჭინაც ხო ხო კაი ხო აბა რატო არ ამიყვანეს იქ რო ვიყავ გამოცდაზე